მოგესალმებით, გამარჯობათ, ჩვენ ხვდებით ერთმანეთს და ახლობით თქვენ ახევრის, ასე ვთქვათ, შესვენების შემდგომ გადაცემაში თქვენი დრო ტელეკომპანია კავკასია, მე მიხეილ ცაგარელი, ტელეწამყვანი, ასტროლოგი და ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენ საუბრებს, თქვენ იმედია დაისვენეთ, იმედია ზაფხული კარგი გქონდათ, გადავიარეთ ყველა სახის, მზის და მთვარის დაბნელებები ამ პერიოდში და ისევ ხვდებით ერთმანეთს, აღუნით ახსოვს, დადებითი პოზიტიური, ოპტიმისტური განწყობი და ენერგიით და ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემათა სერიას, თქვენი დრო, სადაც თქვენ იცით, ჩვენ გვექნება საუბარი პირდაპირ ეთერში, მათ შორის თქვენთან, ამაგათად დღეს არის თქვენი დღე. და მართლა თქვენი დროა. მინდა გითხრათ, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ შემოხვიდეთ ჩვენთან, ტელეფონის ნომერი არის ეკრანზე და პირდაპირ გამისაუბროთ და ვისაუბროთ რა თემაც გინდათ, რა გაინტერესებთ, რა კითხვა გაქვთ, მე ვეცდები რომ გიპასუხო და გარკვეულწილად დავაკმაყოფილო თქვენი ინტერესი. Შემდეგი გადაცემა იქნება ტრადიციულად სტუმრის და აი ესე მივყვებით ჩვენ ესე იგი თქვენთან გვექნება საუბარი ერთი გადაცემა, მერე უკვე შემდეგი გადაცემა სტუმართან და ასე შემდგომ, ესე იგი ამ პრინციპით, მაგრამ არის ერთი განსხვავება, ესე იგი წლის პირველი ნახევრის გადაცემიდან განსხვავებით, განსხვავება არის ის, რომ ჩვენ ამჯერად გვექნება უკვე 1 საათი ეთერში. მაშინ ქონდა გახსოვთ თქვენ 40 წუთი, ეხლა უკვე 1 საათი, დრო საკმარისია და საკმარისეც მეტიც არის ზოგიერთ შემთხვევაში, იმისთვის რომ ვისაუბროთ, იმისთვის რომ გავერკვეთ რაღაც ნიუანსებში, ასტროლოგიურ პარამეტრებში, ზოგადად ეზოთერულ თემებში. Როგორც მე ვიგებ, უკვე მაყურებელი გვყავს ეთერში, დიდი მადლობა ესეთი ყურადღებისთვის, აქტიურობისთვის, ძალიან სასიაუნოა. მოგესალმებით, გამარჯობათ, თქვენ ხართ ეთერში. ბრძანეთ, გისმენთ. ბრძანეთ. გამარჯობათ. ცოტა უჭირს ეთქობა მაყურებელს შემოსვლა, მაგრამ არა უშავს, ან ტექნიკური პრობლემებია და ეს მე მგონი გამოსწორდება. ყოველ შემთხვევაში თუ მაყურებელი არის, მე მზად ვარ უპასუხო მას. ასე ვთქვათ, პრობლემა არ არის, შეიძლება ხელმეორედ დარეკო და ასე შემდგომ ზოგჯერ არის ტექნიკური პრობლემები, როდესაც ვერ გამოდის დაუშვათ ზარი და ნუ აქედან გამომდინარე არ ხერხდება კონტაქტი. ყოველ შემთხვევაში მე გავაგრძელებ და თუ ესე კიდე დარეკავთ, იქნება კიდე უკეთესი და გავისაუბრებთ. ეხლა პირველ რიგში მოდით აღვნიშნოთ რა გველის ჩვენ უახლოეს პერიოდში და რა ტენდენციებია დღეს არის ჩემი და თქვენი დღე და სანამ ესე იგი პასუხს გავცემ თქვენ კითხვებზე, გეტყვით რას რომ ხვალ არის ძალიან საკრალური დღე და მინდა რომ ყველა იყოთ ყურადღებით და მზადყოფნაში რას ნიშნავს საკრალური დღე ნიშნავს იმას რომ ჩვენ გვაქვს ხვალ დღე ღამტოლობა. ანუ ნიშნავს იმას რომ დღე და ღამე ტოლი ხდება და სამწუხაროდ უკვე ხვალიდან თანდათან მოიმატებს ასე ვთქვათ სიბნელე. ანუ ნელ-ნელა ძლევს ზამთრისკენ უკვე გადავდივარ თავისთავად და ეს ტენდენციები უკვე ხვალიდან მეტად იჩენს თავს, თუმცა ხვალ არის დღეღამტოლობა. დღეღამტოლობა ყოველთვის არის საკრალური, ესოთერული კუთხით დღე, რომელსაც აქვს განსაკუთრებული ენერგიები და მე მინდა გითხრათ, რომ ხვალ რა არის ამისთვის საჭირო. პირველ რიგში დადებითი განწყობა იოცნებეთ. აი გაქვთ რაღაცა ოცნება, ეს შეიძლება იყოს პირადი ურთიერთობები, შეიძლება იყოს ფინანსური, შეიძლება იყოს რაღაც კარიერული და შემდგომ იოცნებით. საკრალური დღე იმითია ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ასაა განსაკუთრებული ენერგეტიკა, რომელიც ხელს უწყობს დადებითი მათ შორის ოცნებების, მიზნების, ზრახვების მეტად შესრულებას, მეტად იმ სიტუაციების წარმოქმნას და იმ პერსპექტივებს, რომელიც ხელს უწყობენ შემდგომ თქვენს განვითარებას და მეტად წინსვლას. ამიტომ ჩვენ გვაქვს ხვალ საკრალური დღე, რომელიც ძალიან პოზიტიურად უნდა განვლოთ, იოცნებოთ, მაქსიმალურად დასაყოთ ახალი მიზნები, ხვალ შეგიძლიათ ახალი საქმეც დაიწყოთ, ეს ყველაფერი საკმაოდ კარგად და ლაღად წარიმართება შემდგომ. კიდე გვყავს ესე იგი როგორც გავიგეთ უკვე შემოვიდა ტელემაყურებელი, გამარჯობათ, გისმენთ, ეთერში ხართ, ბრძანეთ. გამარჯობათ. კი, ცდილობს მაყურებელიც, ცდილობს ჩვენი ტექ პერსონალი, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არ გამოდის ამ საქმიდან. ნუ არა უშავს, ყოველ შემთხვევაში ესე იგი ამ ეტაპზე ალბათ ესეა საჭირო და რაღაცა მოგვარდება ტექნიკური მხარე და მე ალბათ უფრო შევძლებთ დაკონტაქტ. აი, გონი შემოვიდა უკვე. გამარჯობათ, გესმით ჩემი? ბატონო მიხეილ, გამარჯობათ, გენაცვალე. გამარჯობათ, გისმენთ. ღვთისმშობლისობას გილოცავთ, მართალ დაესწარით. მადლობთ თქვენც ასევე, ჩემო კარგო. ბრძანეთ, რა კითხვა გაქვთ? ხმა წყდება. შეიძლება ბატონო მიხეილ, თუ ძო გექნებათ, რომ ზოდიაქოს რომელი სტიქები და პლანეტები მართავენ, თუ ძო გექნებათ, ჩამოგვითვალოთ. დიდი მადლობა. კარგით, მადლობთ ყოველ შემთხვევაში. სტიქიებზე საუბარი ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა ეს ისეთი თემა, რომელიც მე მგონი ბევრს აინტერესებს და ნუ ამაზე რასაკვირველია ვისაუბრებთ.
სტიქიების მნიშვნელობას ჩვენ კიდევ მინდა გითხრათ რომ ცოტა ვაკნინებთ და სათანადო დროს არ უთმობთ, მაგრამ მე როცა ვსაუბრობ და მით უმეტეს როცა პირადი ჰოროსკოპი კეთდება, ეგ აუცილებლად ვახსენებ ყველა ნიშნის, რომელიც შედის ადამიანის ფსიქოტიპში, მათ სტიქიას და ზოგად თუნდაც დამახასიათებელ თვისებებს. ესე იგი, სტიქიები ეს არის მნიშვნელოვანი რამ ჩემო კარგებო, იმიტომ რომ მე მახსოვს აი რამდენიმე პიროვნების გაუგდება, როდესაც აღმოჩნდა რომ ერთ და იგივე პიროვნება თურმე დაბადებული ამადამ წელს, ამადამ რიცხვში ზუსტად და ხედავთ რომ ჩვენ გვაქვს კიდე რაღაც განსხვავებები. განსხვავებები იცით საიდან წამოვიდა, რომ თურმე 2 საათში ერთხელ აღმოსავლური კალენდრით შემოდის სხვადასხვა ზოდიაქო. მაგალითად, ღამის 21-23 საათიდან 1 საათამდე ვირთხის საათია. ხო, შემდგომ მოდის 1-დან 3-მდე ხარი საათი და ასე შემდგომ. თითოეულ ამ 2 საათიან მონაკვეთს თავისი სტიქია მართავს. ანუ შეიძლება იყოს ცეცხლის სტიქიის ვირთხა და ასე შემდგომ და აი ეს ზეგავლენაც კი რო თქვენ შეიძლება ამ პერიოდში აღმოჩნდეთ ცეცხლოვანი ვირთხის ზონაში, შეიძლება აღმოჩნდეს ანდადებითი ან ვარყოფითი ამა თუ იმ ადამიანისთვის. ამიტომ მე ვეცდები რომ შემდგომში ხა დღეს არ ვიცი რამდენად დღეს ალბათ არ იქნება ამის საშუალება თუ მაყურებელი შემოვა ეთერში ამის დრო არ დამრჩება, მაგრამ აუცილებლად გვპირდებით რომ ესე იგი ამ თემაზე გვექნება საუბარი, იმიტომ რომ სტიქიების მნიშვნელობა ძალიან დიდია და თქვენ იცით რომ ყოველ 12 წელიწადში შეთხე მაგათად ეხლა თუ ჩვენ გვაქვს ძაღლის წელიწადი და ის არის დაუშვათ ხის სტიქი, აი შემდეგ 12 წელიწადში მე აბსოლუტურად სულ სხვა დაუშვათ წყლის სტიქია და ასე შემდგომ. უკვე ამ ძაღლის წელიწადში დაბადებული ადამიანები უკვე რაღაცეებით განსხვავდებიან ერთმანეთისგან. რატო? აი სწორედ სტიქიების ზეგავლენის შედეგად. თქვენ იცით ცეცხლის სტიქია მეგობრობს ჰაერის სტიქიას, რომელიც მას აღვივებს. არ მეგობრობს იგი მიწის და წყლის სტიქიებთან. ისე ნახეთ უკვე ესეთი ადამიანები ცოტა ანტაგონიზმში შედიან ერთმანეთთან. ამიტომ ესეც აუცილებლად გასათვალისწინებელია სტიქიები, უბრალოდ მე ხშირად ამაზე ვლაპარაკობ, იმიტომ რომ საუბრის დროს ამას უკვე ვითვალისწინებ ავტომატურად, მით უმეტეს პირადი ჰოროსკოპის შედგენისას, მაგრამ რასაკვირველია, მაყურებელმა უნდა იცოდეს აქ ამის უფლება, სტიქიების მნიშვნელობა და თუ ამას გამოიყენებთ, კიდევ უკეთესი. ეხლა ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ, თუმცა ცოტა სხვა დროს, როცა გვექნება მეტი დრო საშუალება, შეიძლება ჩემს გადაცემაში, კვირის გადაცემაში ჩავთო ეს თემა და იქ ვისაუბროთ ამაზე. ეხლა გვყავს კიდევ ტელემაყურებელი, გამარჯობათ, გისმენთ, ბრძანეთ, ეთერში ხართ. გისმენთ? გამარჯობათ. გამარჯობათ ბატონო მიშა. გამარჯობათ, გისმენთ. გამარჯობათ. დიდი პატივისცემი და სიყვარული. დიდი მადლობა. იცოცხლე ჩემო. ბატონო? გოგო წყვილი, ახალგაზრდა წყვილი, ბავშვის დაგეგმა უნდათ. დიახ. ბიჭი, ასე ვთქვათ, მთარე მერწყულში ყავს, გოგონა 20 ნოემბერი უფრო შულდოსნისკენ არის, აი ცეცხლივით არის, მორიელი კი არის, მაგრამ ბიჭი საზღვარზეა, კი. დიახ. ბიჭი 7 თებერვალი, კლასიკური მერწყული. და გოგონას შავ მთარე თევზებში ყავს, აი ეკლესიის პრობლემები და ჩემი ასე ვთქვათ 30 წელი თქვენი მოსმენით, მე ვიფიქრე ვერძი შეესაბამება ალბათ მეთქი, მაგრამ თქვენ მაინც მინდა გკითხოთ. ძალიან ხისკაც და ნელბავს ვერ აიტანენ, რა ვიცი, თქვენ რას გირჩევთ. ეხლა მე მაინტერესებს ერთი დეტალი კიდევ, მათ გამოლოცვა ჩატარებული აქვს თუ იცით? არა, ასეთი არაფერი. გოგონა ეკლესიური იყო ყოველთვის და მიყვება ამ საქმეს ნაწილობრივ ეხლა. აჰა. ყოველ შემთხვევაში მე გეტყვით ერთ რამეს, რომ აქ აუცილებლად საჭიროა გამოლოცვა, იმიტომ თქვენ ბრძანეთ, რომ შამთვარი აქვს თევზებში. თევზებში შამთვარის პოზიცია არის უმძიმესი, ეს არის ენერგოდაბინძურების ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი. და რაც შეიძლება შორსის ადამიანი უნდა იყოს ყველა სახის ჰიპნოზისგან, ჰიპნოზი მისთვის დაუშვებელია, იმიტომ რომ გამოიწვევს ფსიქოს მასში. ასევე გავითვალისწინოთ, რომ ფსიქოტროპული პრეპარატები რაც შეიძლება მეტად შორს იყავით ამისგან, ეს დაუშვებელია მისთვის და აუცილებლად კვეთებული გამოლოცვა ჩასატარებელია, იმიტომ რომ სანამ ეს არ ჩატარდება, შეიძლება სოჭვის ეკლესიური იყოს, მე მქონია ესეთი არაერთი შემთხვევა, როდესაც ეკლესიაში დადიან, ყველაფერს ასრულებენ, მაგრამ კვეთებული გამოლოცვა ჩატარებული არ აქვთ. ამიტომ მარტო დაუშვათ ეკლესიური ზოგადი ცხოვრებისული წესი აქ ნაკლებად, ასე ვთქვათ, დაეხმარება, ზოგადად კარგია, მაგრამ ნაკლებად დაეხმარება, იმიტომ რომ აქ უკვე როცა ვხედავთ ენერგოდაბინძურებას, აუცილებლად საჭიროა კვეთებული გამოლოცვა, რომელიც სწორედ აი ესეთი დაბინძურების აღმოსაფრელად არის სწორედ. და ემძალებს ფლობს. ამიტომ აი ამის შემდგომ შესაძლებელი იქნება უკვე მათ ცხოვრებაში შემოვიდეს უფრო ნათელი ენერგია, უფრო მეტი წარმატებები და უფრო მეტი სიკეთე. აი ეს პროცესი პირველი არის,
რაც ჩასატარებელია და ეხა შეხამებაში რასაკვირველია იქნება გარკვეული პრობლემები და ზოგჯერ შეიძლება კონფლიქტების გადაიზარდოს, მაგრამ თუ უყვართ ერთმანეთი, თუ არის კომპრომისების უნარი, ეს საკითხი უფრო მოგვარდება. მაგრამ ამ საკითხს სწორედ ძალიან ცუდ ნეგატიურ დახს ასწავს სწორედ ის, რომ გამოლოცვილი არა ამ შემთხვევაში ადამიანი და შეამთვარე აქ თევზებში. აი ეს არის მაპროვოცირებელი მათ შორის ცოტა დაძაბულობისა, კონფლიქტებისა, ზოგჯერ უიღბლობის ელემენტებისა და შემდგომ. ამიტომ ეს ფაქტორი მოვაშოროთ და მე უკვე ცოტა დიპლომატიური მოქმედებებით ერთმანეთთან ურთიერთობას გავაუმჯობესოთ და მივახციოთ იმ შედეგს, რომელიც მათ სურთ. ეს ჩემი ასე ვთქვათ, ესეთი მცირე კომენტარია ამასთან დაკავშირებული. მე მგონი კიდევ ყავს ტელემაყურებელი, აქტიურებს მაყურებელი, სასიამოვნოა, ეთქობა მოვენატრეთ ერთმანეთს და ესეც ძალიან დადებითი მომენტია. გამარჯობათ, გისმენთ, ეთერში ხართ, ბრძანეთ. გამარჯობათ, ბატონო მიხეილ. ჩემი შეკითხვა მდგომარეობს შემდგომში. თქვენ ცოტა ხნის წინ ახსენეთ, რომ ყველა საათს მართავს გარკვეული სტიქია. ასევე შეეხება კვირის დღეებსაც, ორშაბათიდან კვირამდე. თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, რომელი დღე, რომელი სტიქია მართავს და მე აღმოსავლური კალენდრით გახლავართ ვირთხა და ჩემთვის რაიმე საქმის დაწყება და დადებითად აისახება თუ არა რამე რო გავაკეთო, ან ვისარგებლო იმ საათით, რომელსაც ვირთხა მართავს. და დასავლურით რა ხართ? დასავლურით? სასწორი. სასწორი, კი ბატონო, ესე იგი ვირთხა სასწორი, ეს უფრო პრაგმატული ტიპის სასწორია, ინტუიციური სასწორია, ცუდი არ არის ზოგადად. რასაკვირველია, ცუდი არ იქნება თუ თქვენ გამოიყენებთ ამ ტენდენციას და ცოდნას, მაგრამ ვირთხის საათი ცოტა მძიმე იქნება თქვენთვის, რომ ვირთხის საათი გვიან არის ძალიან 23 საათიდან პირველ საათამდე, ახლა აქ რას გააკეთებ და რამდენად, ახლა შემოქმედე შეიძლება მუშაობისთვის და რაღაცის დასაწერად, კი, მაგრამ ახლა კონკრეტული ახლა საქმისთვის აქ ნაკლებად, იმიტომ რომ ამ დროს ძინავს ძირითადად საზოგადოებას. ამ ხრივ არა, მაგრამ შეგიძლიათ ვირთხისთვის მონათესავე დაუშვათ პერიოდები გამოიყენოთ და რა პერიოდები, ანუ ამაზე შეიძლება რასაკვირველია შემდგომ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ეს ახლა დიდი თემაა, ამაზე რომ ვისაუბრო, 10-15 წუთი მაინც დამჭირდება, ვირთხისთვის საუკეთესო საათები რომელია და ასე შემდგომ, მაგრამ მოდით ესე აღვნიშნოთ, რომ პირველ რიგში ესე იგი თქვენ გაითვალისწინეთ, რომ კარგია თქვენთვის პერიოდები, რომელიც უნდა ეს პერიოდები მოდით დავგეგმოთ ახლა ჩვენ აი ახლა ვიწყებთ სასწორში შესვლას. აი ხვალ არა ზეგ უკვე მზე და მერკური რეალურად მიუახლოვდნენ და გადადიან სასწორი ზოდიაქოში. ესე იგი 1 თვე 23 ოქტომბრამდე არის თქვენი ძალიან კარგი. სასწორის პოზიციიდან გამოიყენეთ ეს მაქსიმალურად. შემდგომ გვექნება ძალიან კარგი პერიოდი 23 უკვე ნოემბრიდან 23 დეკემბრამდე. ესეც გამოიყენეთ. ანუ მოდით ესე ვთქვათ, აი ახლა 23 სექტემბრიდან 23 ოქტომბრამდე ჩაერთვება თქვენი წარმატების საათი, ხო? შემდეგი 1 თვე ამოაგდეთ აქედან, ის თქვენთვის ნაკლებად წარმატებული. აი შემდეგ ამის შემდეგი თვე უკვე 23 ნოემბრიდან 23 დეკემბრამდე ისევ კარგია თქვენთვის. შემდეგი 1 თვე ისევ ამოაგდეთ და ასე შემდგომ. ჯერთი აი ამ საათით, ყოველთვიური საათით წარმატებლობისა ნებისმიერმა შეიძლება ისარგებლოს, იმიტომ რომ ყოველთვის აღმავალ ზონას მოყვება დაღმავალი ზონა და აქ ჩვენ დაახლოებით ასეთი ერთთვიანი მონაკვეთები გვაქვს და თქვენ შეგიძლიათ უკვე ეს გამოიყენოთ აღმავალ ზონაში დაგეგმოთ მნიშვნელოვანი საქმეები, შეხვედრები, მოლაპარაკებები. დაღმავალში ეს დაწყებული აქვს აღმავალ ფაზაში საქმე გააგრძელეთ მშვიდად, წყნარად, აქ არაფერი სარისკო მნიშვნელოვანი აღარ დაიწყოთ. შემდგომ მოდის ისევ აღმავალში ისევ რაღაც მნიშვნელოვანი მოლაპარაკება, მნიშვნელოვანი იდეა, პროექტი, მათი განხორციელება, მერე მოყვება ისევ დაღმავალი, ხო? ანუ სინუსოიდას აქ ადგილი სულ. ვეცადოთ რომ აღმავალ სინუსოიდაზე გავაკეთოთ ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეების საკითხები, იმიტომ რომ დაღმავალზე პრობლემები მეტია, სირთულეები მეტია, წინაღობები მეტია. ეს ერთი კოსმეური საათი თვეებისა გავითვალისწინოთ, ხო? შემდგომ უნდა გავითვალისწინოთ რასაკვირველია საათები, ხა მე ადრე ესე თქვენ ეთყობა ეს არა გაქვთ წაკითხული, მქონდა გამოქვეყნებული ინფორმაცია, როგორც დასავლური კალენდრით, აღმოსავლური კალენდრითაც, რომელი საათები რისთვის არის გაკეთებული და რისთვის არის კარგი. ნუ ესე იგი, რადგან უკვე შემოვიდა ეთყობა ახალი ტიპის ტელემაყურებელი, რომელსაც ის ინფორმაცია არ ახსოვს, ან არც აუკითხავს და თავისთავად უკვე საჭირო ალბათ ამის განახლება, ყოველ შემთხვევაში მე ვეცდები ამ პუბლიკაციის გამოქვეყნებას,
გამოაქვეყნებ ტელევიზიითაც ვიტყვი და გამოაქვეყნებ აუცილებლად ჟურნალ გაზეთებში ამას. იმიტომ ეთყობა მოთხოვნა უკვე ამაზე არის, იმიტომ სპეციალური ცხრილი მქონდა მე, ზეც მახსოვს აღნიშნული, სადაც ეწერა, აი დაუშვათ დღის განმავლობაში და რომელ დღეებში, რომელ საათზე, რომელ საათამდე რისი გაკეთებაა კარგი. დაუშვათ იურიდიული საკითხები როდის, სამედიცინო საკითხები როდის, დაუშვათ ოჯახთან დაკავშირებული და ასე შემდგომ. თუნდაც აი ბილეთის აღება გინდათ, აი რომელი პერიოდი ამ ხრივ სასიკეთო და ასე შემდგომ. ეს მე მქონდა ყველაფერი, ხა უბრალოდ რა მომენტია იცით, რომ მე როცა რაღაცას დავბეჭდა, ვიტყვი, გამოაცხადებ, მე მინდა რაღაც დრო გავიდეს, იმიტომ რომ არ მინდა მოვაფესდრო ადამიანი, კი ვიცი რომ მნიშვნელოვანი ინფორმაცია, მაგრამ მე ყოფილა ესეთ შემთხვევები, რომ მეუბნებიან, რომ კაცო ეს ერთ-ეს გავიგეთ უკვე და ერთ და იგივეს რატო ამბობთ. ამიტომ ვცდილობ რომ ცოტა დრო გავიდეს. ეთყობა ეს დრო უკვე გავიდა, რადგან თქვენგან მოვიდა ესეთი ასე ვთქვათ კითხვა, ამიტომ მე ვეცდები რომ ეს ყველაფერი აუცილებლად დავბეჭდო და გეტყვით სად იქნება ეს ყველაფერი. რასაკვირველია თითოეულ დღეს აქვს თავისი ინიანური მნიშვნელობა. ხა თქვენ იცით რომ თვარე მართავს მაგალითად ორშაბათს. ორშაბათი არის მინუს ანუ ქალური ელემენტების მატარებელი დღე. მარსი მართავს სამშაბათს. ეს არის ანუ ამ შემთხვევაში მოდი ვთქვათ ასე მამაკაცური ენერგიების მატარებელი. არის მათ შორის ანუ მათი ყველაზე ზომიერი ენერგიების გამოხატველი. ეს არის შაბათი პლანეტა მერკურის დღე. როდესაც ჩვენ შეგვიძლია აქტიურადაც ვიყოთ და ცოტა პასიური პოზიციას დაიკავოთ. ხუთშაბათი იუპიტერიანული დღეა, რომელიც ასევე აქტიური ენერგიის მატარებელია. შემდგომ მოდის პარასკევი, ვენერა, რომელიც ასევე უფრო ასე ვთქვათ ქალური ელემენტების მატარებელია. მოყვება მერე მას სატურნი, მზე და ასე შემდგომ. ანუ აქ ყველას აქვს თავისი სტიქიების და დამახასიათებელი აქტიური ან პასიური ენერგიების გამოხატველი ფაქტორი. ნუ ამაზე მოდით ასე ვთქვათ, ესე შევთანხმდეთ, მე მოვიმზადებ ნელ-ნელა ამ მასალებს, აუცილებლად გამოვაქვეყნებ. და თქვენ გეტყვით უკვე სად იქნება ეს მასალები, გადახედავთ ამას ყველაფერს და უკვე გეცოდინებათ, როდის რა სტიქია მოქმედებს, რაზე მოქმედებს, როდის ჯობია ამა თუ იმ საქმის დაწყება და ამისთვის საუკეთესო ხელსაყრელი დრო როდის იქნება. კი ბატონო, ამას ვეცდები და აუცილებლად გავაკეთებ. ეხლა გვყავს კიდევ ტელემაყურებელი. გამარჯობათ, გისმენთ. ხართ ეთერში, ბრძანეთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. გისმენთ. მე მაინტერესებს თქვენი წიგნების შეძენა მინდა და სად შევიძინო? ჯიხურებში ვკითხულობ არ არის, ბიბლიაში ვკითხულობ არ არის. რაზეა საუბარი, ბოდის ვიხდი? ის რა ქვია, ზოდიაქოს წიგნებზე, დიახ. წიგნები. დიახ, ზოდიაქოს წიგნები. ხო. თქვენ ბიბლიის მაღაზიებში იყავით? ბიბლიის მაღაზიებში ყველგან ვკითხულობ არ არის. ჯიხურებში ვკითხულობ არ არის და სად შევიძინო? კი ბატონო, გიპასუხებთ. ესე იგი, გამომცემელი არის ქალბატონი მაკა ბერეძე, ამიტომ მე ნაკლები კონტაქტი მაქვს აი ამ სფეროსთან, იგი წიგნების გავრცელებასთან და ასე შემდგომ, მაგრამ ნუ რაღაც ზოგადად წარმოდგენები მაქვს. აქედან გამომდინარე, მე გეტყვით, ესე იგი, რას. პირველ რიგში იყო ბიბლიის მაღაზიებში, შეიძლება გათავდა კიდეც, იყო ჯიხურებში, იყო სხვა შორის მარჯანიშვილის მეტროს გამოსასვლელთან, იქ სადაც იქ იყიდება მათ შორის პრესა და იმ პრესას თან ერთად იყიდება ეს წიგნები, მაგრამ შესაძლებელია რომ უკვე გათავდა კიდეც. არ არის გამორიცხული, ყოველ შემთხვევაში ზუსტად ეს არ ვიცი, მაგრამ გეტყვით ერთ რამეს. პირველ რიგში კალენდრები, რომელიც მე გამოვუშვი და რომელსაც უშვებ ყოველ წელს ასტროლოგიურ კალენდრებში, ყოველთვის არის დაწერილი, შეიძლება ბოლო გვერდზე იყოს, ბოლო წინა გვერდზე იქ ნახავთ, იქ არის მითითებული წიგნები, სახლში მიტანით და ტელეფონის ნომერია მითითებული. ანუ შეიძლება დარეკოთ იმ ტელეფონის ნომრით და პირდაპირ სახლში მოგიტანენ წიგნებს, რომ თქვენ ასე არ ეძებოთ და არ იწვავთ. ეს ერთი მომსახურების სფერო არის. ეხლა თუ მკითხავთ ტელეფონის ნომერს, ეხლა მე ვერ მოგატყუებთ, ეხლა ზეპირად ნამდვილად არ მახსოვს, მაგრამ მე შემიძლია გავაკეთო რა არა, კვირას როცა იქნება ჩემი გადაცემა 4 საათზე ვარსკვლავები გვამსტობენ, მე აუცილებლად ამ ტელეფონის ნომერს გეტყვით, თქვენ შეგიძლიათ შეეხმიანოთ და იქ უკვე სახლში მოტანით მოგიტანენ პირდაპირ რომელი წიგნი გნებავთ, აი იმ წიგნს და გეკნებოთ და წაიკითხავთ და იქნებით ინფორმირებული. აი ამ ფორმით, იმიტომ რომ შესაძლებელია რომ უკვე რაღაცა წიგნების ნაწილი დასრულდა და უშუალოდ ამ ბიბლიაში აღარ არის და ასე შემდგომ შეიძლება. ყოველ შემთხვევაში მე გავიკითხავ კიდე ქალბატონ მაკას დავუკავშირდები და ვკითხავ თუ სადმე იყიდება თბილისში, სად შეიძლება შეძენა, თუ არა და ეს ტელეფონის ნომერი და უკვე პირდაპირ სახლში მოტანით გეკნებოთ ეს სამსახური და გეკნებოთ უკვე სახლში წიგნი. კიდევ ყავს ტელემაყურებელი, გამარჯობათ, გისმენთ, ბრძანეთ, ეთერში ხართ. მოგესალმებით. გამარჯობათ. ბიჭი 1994 წლის 20 თებერვალს დაბადება. 20 თებერვალი? დიახ. დიახ.
და გოგონა 91 წლის 30 ოქტომბერი. როგორი იქნება ერთად თანაცხოვრება, მაინტერესებს ორივესთვის მეორე ქორწინება. ნუ სხვაჩვენს მეორე ქორწინება ერთის მხრივ მოდით ესე ვთქვა, ცუდი არ არის და რატო აგიხსნით? იმიტომ რომ გამოცდილება აქვს შეძენილი. პირველი ქორწინება შეიძლება უფრო რთული იყოს. აი, ბევრ ამას სწავლობენ ადამიანები და აი ქორწინებას, როცა პრობლემები ექნება, ხა სასიამოვნო ნამდვილად არ არის და მტკივნეულია უდავოდ ამაში კეთდანხმებით, მაგრამ გამოცდილებას მაინც იძახს ადამიანი უდავოდ და აი ზოგიერთ შეცდომას, რომელსაც უშვებდა პირველ საკურწინო კავშირში, მეორე საკურწინო კავშირში ძალიან ბევრი აღარ უშვებს. აი ამ ხრივ ამ მომენტს დადებითი მხარე აქვს. ეხლა მეორე, წმინდა ასტროლოგიური. ჩვენ საუბრობთ მხოლოდ ზოგადად, იმიტომ რომ ყველაზე კარგია სინასტრე, ეგრეთ წოდებული პირადი ჰოროსკოპების ერთმანეთზე დადება და აქ უკვე აბსოლუტურად ზუსტი ინფორმაციის მიღება, პლანეტების წყობა ერთმანეთთან რამდენად ჰარმონიულია და რამდენად ეს გვაძლევს, ასე ვთქვათ, სტაბილურობას ურთიერთობებში, მაგრამ რადგან ეხლა ჩვენ ეს არ აგვაქვს, მაშინ ჩვენ საუბრობთ წმინდა, ასე ვთქვათ, აღმოსავლური და დასავლური ზოდიაქოს ნიშნებიდან გამომდინარე. ეხლა მე გეტყვით პირდაპირ რა მდგომარეობა გვაქვს აქედან. ესე იგი, დასავლური ზოდიაქოს ნიშნებით 20 თებერვალი ეს არის თევზების ზოდიაქო, ხოლო 30 ოქტომბერი ეს არის უკვე მორიელი. აი ეს წყობა არის ძალიან კარგი. თევზები და მორიელი გადასარევად უგებენ ერთმანეთს. მათ არ აქვთ რაიმე განსაკუთრებული პრობლემები და ურთიერთსაწინააღმდეგო ტენდენციები. ბევრი მსგავსი თვისება აქვთ. ამიტომ უგებენ კარგად. აი ეს წყობა ურთიერთობისა დასავლური კალენდრიდან სავსებით კარგია, მისაღებია. აი რაც შეეხება აღმოსავლურს, მე არ ვიცი რამდენად გახსოვთ ამას, მაგრამ ხშირად ვამბობ ამას, მათ შორის გადაცემებში უკიჟინებ საზოგადოებას, რომ არ იყოს თქვენ შორის 3 წელიწადი, რაც დაძაბულობას ქმნის. აი აქ ჩვენ გვაქვს სწორედ 3 წელიწადი. კარგია 4 წელი განსხვავება, კარგია 2 წელი, 6 წელი განსაკუთრებულია და ნუ რატო, იმიტომ რომ ეს ვექტორული წყვილია და ამაზე ცალკე სასაუბროა, მაგრამ ამ შემთხვევაში ახლა გამოდის მათ შორის 3 წელიწადი. 3 წელიწადი ზუსტად ნიშნავს იმას, რომ აი ეს ქმნის დაძაბულობას, ანუ აღმოსავლურ ზოდიაქოს ნიშნებს შორის არის ანტაგონიზმი. რამაც შეიძლება დრო და დრო დაძაბულს ურთიერთობები. ამიტომ რამდენადაც დასავლურიდან ურთიერთობა კარგია, პოზიტიურია, იმდენად აღმოსავლური ზოდიაქოს ნიშნებიდან დაძაბულობა უცლებად იჩენს თავს. დრო და დრო შეიძლება გამოიხატოს აზართა სხვადასხვაობაში, სხვადასხვა დაუშვათ ურთიერთ ინტერესებში და ასე შემდგომ. ამიტომ ზოგ თქვენ თორ შეგიძლიათ უკვე აქედან განსაზღვროთ ამ პოზიციიდან ხუთქოლიანი სისტემით ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ სამიანს. თუ იქნება ურთიერთგაგებასთან ერთად დიპლომატიის გამოვლენა, ორივე ინტუიციური ნიშანი, მეტად დაეყრდნობა ინტუიციას და უკვე პირველი ქორწინების შემდგომ გამოცდილებას, მაშინ აქვს შანსი, რომ ეს ურთიერთობა აიყვანონ 4-იანის დონემდე, ანუ გააუმჯობესონ, მაგრამ თუ ამას არ იზავენ და აქ აყვებიან ანტაგონიზმს, რომელიც აღმოსავლური ზოდიაქოს ნიშნებიდან შემოდის, მაშინ შეიძლება უფრო მეტი იყოს კონფლიქტი და სამიანს ვერ გაცდენ ხუთქოლიანი სისტემით. ამიტომ აქ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იქ იმ პოზიციიდან გამომდინარე, რომელსაც თქვენ მეკითხებით, მე მხოლოდ შემიძლია ესეთი პასუხი გაგცეთ, რომ ხუთქოლიანი სისტემით არის სამიანზე ურთიერთობა, თუმცა არის შანსი იმისა, რომ თუ იქნება ეს სიყვარულთან ერთად დიპლომატიაც და თავდაჭერა მოთმინება, ამას 4-იანზე აიყვანენ და ამ მხრივ უფრო გააწონასწორებენ და დაასტაბილურებენ ურთიერთობებს. მაგრამ რასაკვირველია იმისთვის, რომ მე მოგცეთ აბსოლუტურად ზუსტი პასუხი, ამისთვის ჭირდება ორივეს პირადი ჰოროსკოპი, ერთმანეთზე დადება და თითოეული ზოდიაქოს ნიშანში პლანეტარული წყობის დანახვა და ერთმანეთთან კონტაქტების ასპექტების აღნიშვნა, რის შემდგომ უკვე შეიძლება საბოლოო დასკვნის გაკეთება, რამდენად ჰარმონიულია ეს ურთიერთობა, რამდენად გრადი იქნება და სხვათა შორის ასეთ სინასტრეებს აკეთებენ პირველში აღმოსავლეთის ქვეყნებში, მათ შორის ინდოეთში, მათ შორის იაპონიაში, ჩინეთში. რატო? იმიტომ რომ ეს გვაძლევს აბსოლუტურად ზუსტ ინფორმაციას და უფრო მეტიც გვაძლევს ინფორმაციას იმის შესახებ წინასწარ, რომ რაში შეიძლება კონფლიქტი შეიქმნას, მაგალითად რა სფეროში. ეს სფერო შეიძლება იყოს დაუშვათ ფინანსური, შეიძლება იყოს ჯანმრთელობიდან გამომდინარე, შეიძლება იყოს დედამთილთან დაკავშირებული ან რაღაც ამ და გვარი სხვა. შეიძლება სამსახურთან იყოს და რა პერიოდებში შეიძლება გამზარდეს და იქიდან გვეძლევა ასევე ინფორმაცია იმის შესახებ თუ რა გზებით შეიძლება აი ეს სფერო ცოტა ასე ვთქვათ შევასუსტოთ ნეგატიური დაძაბული ტენდენცია ყოფილა ასეთ შემთხვევაში, როდესაც მაგალითად
ძალიან გაუკვირდა იმ წყვილს, იმიტომ რომ იყო რაღაც პრობლემები, რომელიც უკავშირდებოდა სწორედ აი დედამთილთან ურთიერთობებს და შემდგომ და დაძაბვის ტენდენციები და მართლაც ეს სიტუაცია დაიძაბოდა, ამან გამოიწვია მათ შორის უფრო მეტი აგრესია, კონფლიქტი, ნდობის ფაქტორის შემცირება და ასე შემდგომ. და იყო პარადოქსალური რა მათთვის, როცა მეუთხარი რომ აქ იყო ძალიან ჰარმონიული ურთიერთობა ამ დაძაბული ასპექტებიდან პლანეტა ვენერასთან, ორივეს პირად რუკაში. ვენერა მოგეხსენებათ, ეს არის არა მარტო სიყვარულის მმართველი პლანეტა, არამედ ხელოვნების. და მე სწორედ მივხვდით და უჩვენე რომ უთხარი რომ ხელოვნებასთან მიმართებაში მოდი თქვენ ახლა მეტად დაკავდით ხელოვნების სფეროთი. და ვთხოვე რომ აი მაგალითად წადით ახლა თეატრში, წადით საკონცერტო დარბაზში, რაღაც ამდაგვარი ხელოვნებით დაკავდით. და სხვათა მინაგდათ რომ ერთი კვირა ინტენსიურად დადიოდნენ ეგ მუზეუმებში, ხელოვნების სხვადასხვა კონცერტებს დაესწრნენ, ქორეოგრაფიულ რაღაც საღამოებს დაესწრნენ, იყო რაღაც ტანგოს ფესტივალი და მთელი ამბავი და სხვათა შორის ისე ადვილად გადალახეს ეს პრობლემური ერთკვირიანი ზონა, რომ აი დღემდე ახსოვთ ეს ამბავი, ანუ არის ყოველთვის რაღაცა გამოსავალი, როდესაც რითიც შეიძლება ეს დაძაბულობა შემცირდეს და არ იყოს ზედმეტად ანტაგონისტური და ზედმეტად აგრესიული. ამიტომ უკვე პირადი სინასტრები გვაძლევენ რასკველი უფრო მეტ შესაძლებლობებს, მაგრამ ზოგადი პასუხი ხლა იმ კითხვიდან გამომდინარე, რაც ჩვენ გქონდა არის ესეთი, რომ ხუთკვირიანი სისტემით 3-იანზეა, 4-იანზე პერსპექტივით აღვანისა ამ შესაძლებლობებისა და ურთიერთობების. კიდევ ყავს ტელემაყურებელი, გამარჯობათ, გისმენთ, ბრძანეთ, ეთერში ხართ. გისმენთ, ჩემო კარგო. ასეთი შეკითხვა მაქვს. დაბადებული 1999 წლის 9 აგვისტოს 9 ნახევარზე. ინკია. და ეხლა ელოდება სამსახურს ამ ეს კვირაში და თქვენი აზრით როგორი პასუხი იქნება, როგორია ამ ბავშვის ეს? ამ კვირაში ელოდება? დიახ. აჰა. ნუ გამომდინარე იქედან ჩემო კარგო რომ ლომია, დავიწყოთ აქედან 9 აგვისტო. მეორეც ერთი გამომდინარე იქედან რომ ეხლა ლომის ზოდიაქოში იმყოფება სელენა, თეთრი მთვარე, ფარველი ანგელოზი. გამომდინარე იქედან რომ იგი იმყოფება აღმავალი კვანძის გვერდით. და გამომდინარე იქედან რომ ჩვენ გვაქვს კიდე ხვალ საკრალური დღე და ზეგიდან სასწორი ზოდიაქოში გადადის უკვე მზე და მერკური, გონების მმართველი პლანეტა და სასწორი მეგობრობს ლომთან და თანდათან უკვე ფაქტობრივად ზეგიდან ლომთა ენერგოტონუსი და იღბლიანობა იწყებს მომატებას. აქედან გამომდინარე უკვე თქვენ თო ხვდებით, მე მგონი რომ სასიკეთო პასუხის მიღების ტენდენცია ძალიან მაღალია. აქედან გამომდინარე მთავარი ახლა რა, რომ ეს ყველაფერი იყოს შემდეგ კვირაში, ჯობია ესე იყოს. შემდეგი კვირა უკეთესია, ვიდრე მაგალითად ეს დარჩენილი დღეები ამ კვირისა. ამიტომ თუ შემდეგ კვირაში გადაწყდება, იქნება უკეთესი. მე იმედი მაქვს, რომ დადებითად გავაწყდება ყველაფერი, იმიტომ რომ კიდევ თქვენ მორებ ლომისთვის ძალიან საინტერესო და პოზიტიური პერიოდი იწყება ორშაბათიდან. და აქ უკვე მთელი თვე ლომს შეუძლია ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწევს, არა მარტო ახალი სამსახურის კუთხით. ფარველი ანგელოზის და აღმავალი კვანძის სიახლოვე ლომში ნიშნავს იმას, რომ ლომებს ეძლევათ საშუალება უახლოეს პერიოდში დაიწყონ ახლებურად ცხოვრება, განაახლონ და სერიოზული ტრანსფორმაცია შემოიტანონ თავის ცხოვრებაში და არა მარტო შესაძლებლობა, ეს მათი კოსმიური მისიაა. მათ შორის პირადი ურთიერთობების კუთხით, სამსახურებრივი კუთხით, ლომთა ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებების დრო დგება და თან სასიკეთო უმრავლეს შემთხვევაში ცვლილებების. კიდევ ყავს ტელემაყურებელი, გამარჯობათ, გისმენთ, ბრძანეთ, ეთერში ხართ. გამარჯობათ. გისმენთ. ალო. დიახ, გისმენთ, ეთერში ხართ. გამარჯობათ, ბატონო მიხეილ. გამარჯობათ, ბრძანეთ. გილოცავთ დღევანდელ დღეს მრავალს და თქვენც ასევე იცოცხლეთ, დიდი მადლობა. აბა, რა გაინტერესებთ? მოგაკლოთ ღმერთმა. ბატონო მიხეილ, თქვენთან მაქვს ასეთი შეკითხვა. დიახ. ისა გოგონა არის დაბადებული, ვერცხლის წელიწადში არის ტყუპი. დიახ. და ვაჟი არის დაბადებული ვეფხვის წელიწადში, ისიც ტყუპია. სხვაობა დაახლოებით 8 წელია, მაგათ შორის დაახლოებით კი ნამდვილი. ორივე ტყუპია, ორივე ვეფხვის წელიწადში. არა, მამაკაცი ვეფხვის წელიწადშია და გოგო ვეფხვის წელიწადში. ვერთხა, გავიგე, ვერთხა და ვეფხვი, დიახ. დიახ, და მაინტერესებს როგორია მაგათი. და როგორ მიდის ურთიერთობა? თუ ჯერ არ გამოიკვეთა არაფერი? რა ვიცი, აბა ხანისა და ხანასე. რა ვიცი. ხო, ნუ მოდით ესე ვთქვათ, კი ბატონო, დავიწყოთ იქედან ხშირად მეკითხებიან, არის ორი ერთიანი ნიშანი დავუშვათ, ხო? ტყუპები ამ შემთხვევაში, აი, კარგია თუ ცუდია.
მინდა გითხრათ რომ კარგიც არის და ცუდიც. ხო, ახლა კარგი რისთვის არის? მათ ბევრი საერთო თვისებებია. ორივე გონებამახვილი, ორივე კონტაქტურია, კომუნიკაბილურია, ორივე ცნობის მოყვარია, ბევრი რაღაც საერთო აქვს, რითიც ისინი ერთიანობას პოულობენ. მაგრამ რა არის პრობლემა? ბევრი საერთო ნეგატივიც აქვს. ორივე სულსტრაფია, ორივე უყაერათოა, ორივეში შინაგანი გაურება, მერყეობა აქვს და 9 პარასკევი აქვს, დროით ყვიან და თხან ერთი უნდა თხან მეორე და აქედან გამომდინარე ეს უკვე როცა გროვდება წლების განმავლობაში ცხოვრების შედეგად ერთად, როგორც ცოტა მოსაბეზრებელი ხდება და მოსაწყენი და გამაღიზიანებელიც კი. ამიტომ მე ყოველთვის ვამბობ, თუ ტყუპებია, ჯობია იყოს მისი მონათესავე, მაგალითად სასწორი ან მერწყული, რომელთანაც ურთიერთ გაგება მაღალია, კონდეს ისინი ცოტა სხვა რაღაცებსაც შემოთავაზებენ მათ ცხოვრებაში, რომელიც აი დავუშვათ ტყუპებს ნაკლებად აქვთ, ხო? და აქედან გამომდინარე, ეს უფრო მეტად ავსებს ერთმანეთს, ვიდრე ორი ერთნაირი ნიშანი. მაგრამ ეს არ ნიშნავს ორი ერთნაირი ნიშანი ცუდი. არა, ცუდი არ არის, მაგრამ არის ცუდიც და არის კარგიც. ეხლა რაც შეეხება აღმოსავლური ზოდიაქოების შეხამებას, უბრალოდ სკოლისა, მოდით აღვნიშნოთ, რომ აქ ჩვენ გვაქვს საუბარი ვირთხაზე და გვაქვს საუბარი, ესე იგი, მის გარკვეულწილად ანტიპოდ ნიშანზე. ну ახლა მოდით ესე ვთქვათ, რომ თქვა, რომ ცუდია მათი დამოკიდებულება აღმოსავლური ზოდიაქოთი, არა. მაგრამ რო გითხრათ, რომ იდეალურია, ესეც არა. აქაც საშუალო გვაქვს. ამიტომ რადგან ჩვენ დასავლურიდან და აღმოსავლური კალენდრიდან ორივეგან გვაქვს ესეთი სიტუაცია, რომ კარგიც არის და ცუდიც, ამიტომ მკითხეთ მე ესე იგი სიტუაცია როგორია, იმიტომ რომ წესით და რიგით ხო, ესეთი ასტროლოგიური პარამეტრებით უნდა იყოს ზოგჯერ პრობლემა, კონფლიქტი, გამომდინარე ერთნაირობიდან და ზოგჯერ იქნება სრული ერთად გაგება. ისევ გამომდინარე ერთნაირობიდან ხასიათის. ამიტომ ესეთი ნიშნები ხშირად, ასე ვთქვათ, სტაბილურობას ქმნიან, ოღონდ შიგადაში გარკვეული არასტაბილური ტენდენციებით. ხო შემთხვევაში მე ვერ ხედავ მათ შორის რაღაც განსაკუთრებულ პრობლემას ამ შემთხვევაში. აი ესეთი შეიძლება ცოტა ზოგჯერ ძიძგილაობით, მაგრამ მთლიანობაში ისინი მაინც შეძლებენ სტაბილურად გავლას ამ ცხოვრებისული პერიპეტიებისა და მოვლენებისა და ყოველ შემთხვევაში ამ წყობაში მე ვერ ხედავ ისეთ საგანგაშო რაღაცას, რომ თქვათ, რომ არა ისინი ერთმანეთთან ვერ გაჩერდებიან. გაჩერდებიან, ოღონდ აუცილებლად შეგადაში რაღაც ძიძგილაობა იქნება, თუნდაც იქედან რომ მათი ენერგიები მსგავსია, ეს ენერგიები ზოგჯერ ურთიერთწინააღმდეგობაშიც მოდიან ერთმანეთთან, იმიტომ თქვენ იცით, რომ ზოგჯერ მსგავსი ენერგიები ურთიერთ საწინააღმდეგო პოლუსებს ქმნიან და აი ეს იწვევს სწორედ აი ანტაგონიზმს მათ შორის. ეხლა ჩვენ სანამ შემოვიყვანთ ტელემაყურებელს, ჩვენ ესე იგი როგორც მაცნობეს, ეხლა გვაქვს სარეკლამო მცირეოდენი ტიხარი, ძალიან მალე იგი დასრულდება, ჩვენ შევხვდებით ისევ ერთმანეთს და გავაგზავნებთ ურთიერთობებს, ეხლა ჩვენ გვაქვს სარეკლამო პაუზის დრო. ჩვენ კლავეთერში ვარ, ტელეკომპანია კავკასია, პროგრამა თქვენი დრო და ჩვენ საუბრობთ თქვენთვის საინტერესო თემებზე, უბრალოდ სკოლის ამ შემთხვევაში ეს თემები მოდის თქვენგან, თქვენი ინტერესებიდან გამომდინარე და ჩვენ კიდევ გვყავს ტელემაყურებელი პირდაპირ ეთერში. გამარჯობათ, ბრძანეთ, გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობათ. ძალიან მიხარია რომ დავიბრუნდით. მადლობთ. სექტემბრის თვეში მთელი შემოქმედებით ჯგუფს უსურვებ წარმატებებს. მადლობთ. სასიამოვნო ეთერებს. ეხლა რაც შეეხება შეკითხვას, ვარ თხის რქა 14 იანვარს დაბადებული. როგორც თქვენ პროგნოზირებდით და სულ გვეუბნებოდით თხის რქებს ძალიან ისეთი დაძაბული გაზაფხული, ზაფხული და აი 6 აგვისტომდე განსაკუთრებით მართლაც ეგრე იყო ჩემ შემთხვევაში და ცოტა 6 აგვისტოს მე მართლა ვიგრძენი ცოტა შეღავათი ამ ხრივ ხან ჩახელობ და ხან ეს იყო ეს მომენტები. ეხლა შეკითხვა მაქვს ასეთი ტრენინგი გავიარე და ეხლა მაქვს პრეზენტაცია, ძალიან მნიშვნელოვანი პრეზენტაცია ჩემთვის. 25 ოქტომბრამდე მაქვს ვადა მოცემული. და მაინტერესებს, აი ეხლა ამ ვადებში უნდა ჩავეტიო, რა თქმა უნდა, ზაფხულმა ცოტა ხელი შემიშავა, ეხლა ინტენსიურად კი ვმუშაობ, მაგრამ რა პერიოდია ეხლა დამდგარი თხის რქებისთვის, რომ აი ეს პრეზენტაცია. წლით რა ხართ? წლით რა ზოდიაქო? 63 წელში ვარ დაბადებული. აჰა, გასაგებია კატის წელიწადში. კი ბატონო, გეტყვით ეხლა. რა შანსები მაქვს, იმიტომ რომ ვადის იქით უკვე შანსი აღარ მაქვს და ეხლა რა პერიოდი მელოდება, დიდი მადლობა. კი ბატონო, გეტყვით ეხლა, მოდით ესე ვთქვათ, რადგან ჩვენ ვიცით, რომ უკვე მზე გადადის სასწორი ზოდიაქოში. ესე იგი, თქვენ უნდა ეს ყველაფერი თუ არის ამის შესაძლებლობა, მოასწროთ უახლოესი ერთი
კვირის განმავლობაში, ეს შემდეგი კვირის განმავლობაში. ოღონდ გამოკლებით 25 რიცხვის, 25 სამშაბათი ჩვენ გვაქვს სავსე მთვარეობა. სავსე მთვარეობა იცი ცოტა მძიმე დღეა და ყველაფერი აქვს მოსალოდნელი, ადეკვატურიც და არაადეკვატურიც. ამიტომ ნუ გავრისკავთ მაინც 25-ში, მაგრამ აი დაარჩენილ დღეები იქნებ გამოიყენო და რატო ვეცდები ეს აგიხსნათ. საქმე იმაშია, რომ სასწორი ჰაერისტიკის წარმოადგენელი ნიშანი, რომელიც მაინდამაინც არ მეგობრობს თხის რქასთან. ამიტომ როცა მზე გადის სასწორი ზოდიაქოს ნიშანს, თანდათან იწყება ენერგოტონუსის და იღბლიანობის შემცირება თხის რქებისათვის, რომ მათ შორის არის სასწორსა და თხის შორის 90 გრადუსიანი დამოკიდებულება და ეს 90 გრადუსი ძაბავს ურთიერთობებს და ძაბავს სიტუაციას თხის გასთვის პირველ რიგში. ასევე როცა დავუშვათ მზე გადმოვა მე თხის ქაში სასწორს აქვს უფრო პრობლემური სიტუაციები. ამიტომ ჩვენ უმჯობესია სანამ ეს ერთი კვირა კიდევ მეტნაკლებად ნეიტრალურია და სასწორს ჯერ არ აქვს ასე ვთქვათ შესაბამისი სიჩქარე და ძალა აღებული უახლოეს ერთი კვირის განმავლობაში და ჯერ კიდევ ის კვირა ხელს უწყობს თხის რქათა მეტ წარმატებებს, მეტ განვითარებას, მეტ იღბლიანობას, აი კარგი იქნება თუ ახლოეს ერთ კვირაში თქვენ მოასწრებთ მაინც ამ ტრენინგის გავლას, იმიტომ რომ შემდგომ უკვე ოქტომბრიდან მაგალითად უფრო მეტი სირთულეები იქნება დაახლოებით 23 ოქტომბრამდე მაინც სანამ ზე არ გადავა თქვენთვის მონათესავე მორიელი ზოდიაქოს ნიშანში, იქამდე და ივლისი იგი სასწორი ზოდიაქოში, ეს კვირა ენერგოტონუსიც, უხასიათობაც, უიღბლობაც, თხის ქათა ცხოვრებაში უფრო მეტად იქნება თვალშისაცემი. ამიტომ მოდით ეხლა შემდეგი კვირის განმავლობაში მოვასწროთ, ნუ მაქსიმუმ მოდით ვთქვათ ასე 1 ოქტომბრამდე მაინც მოვასწროთ. იმიტომ რომ მე უფრო რთული პერიოდი იქნება დაახლოებით 20-23 ოქტომბრამდე მაინც. ეხლა უკვე გვყავს ახალი ტელემაყურებელი, ესე იგი გამარჯობათ, გისმენთ, ეთერში ხართ, ბრძანეთ. გამარჯობათ. გილოცავ დღევანდელ დღეს. მადლობთ. თქვენს მრავალს და ეს არით იცოცხლეთ. პირდაპირ შეკითხვაზე გადავალ ახლა. ანუ მეუღლეს მერკური აქვს კირჩხიბში 13 გრადუსში. მარსიც იქვე არის 13 გრადუსში. ლილითი შავი მთვარეც არის კირჩხიბში და ოღონდ 23 გრადუსში და მერკურს აქვს ასპექტი პლუტონთან, ტრინი აქვს. და თვითონ რა ნიშანია? ორიელშია პლუტონი. ხო და გვაინტერესებს ანუ მერკურის შესახებ ინტერნეტში ამოვიკითხეთ, რომ ასეთ ადამიანს აქვს ძლიერი ხმა, ანუ მის ხმას შეუძლია განკურნოს ადამიანები და ფერას გვეთქვით. ესეთ რა, ერთ-ერთი არის ესეთი, ნამდვილად არის, არ არის ახლა ეს ტყვილი. არის ეს ერთ-ერთი ფაქტორი, მაგრამ ეს არ ნიშნავს არავითარ შემთხვევაში, რომ მაინდამაინც ეს ადამიანს უნდა კონდეს ძლიერი ხმა. რატო? თუ რა გეხსნით აქ, არის სხვა დეტალები კიდევ მნიშვნელოვანი, რა? მაგალითად, გენეტიკური ხაზი. უწყობს ამას ხელს თუ არა? რატომაც უგულებელყოფენ ამას? კი, ასტროლოგიური კუთხით ეს ერთ-ერთი ფაქტორია, რომელიც აძლიერებს ხმას, მაგრამ აქ უნდა გავითვალისწინოთ ესე გენეტიკური ხაზი, გენეტიკურად როგორ მოდის ხმის ტემბრის, ვიბრაციის სიძლიერე, არის ძლიერი თუ არა? ამიტომ მე შეიძლება მოგეყვანოთ ზუსტად ესეთივე ასპექტი, ოღონდ გენეტიკური ხაზი არ უწყობს ხელს და არ არის სიძლიერე. ანუ თრგუნავს ამ ასპექტს, ხო? ანუ დამსხმელი მომენტები ასპექტი შეიძლება კონდეს. შემდგომ, ცეცხლის სტიქია რამდენად გაძლიერებულია მასში. ცეცხლი ამ შემთხვევაში აძლევს ადამიანს შინაგან ძალას ხმისა. ცეცხლოვან ენერგიების ადამიანს ხშირად შეიძლება არ აქვს საოპერო ხმა, მაგრამ როცა ლაპარაკობს ძალიან ხმამაღლა და იგრძნობა საოცარი სიძლიერე ვიბრაციისა, ხო? ეს მომენტიც არის. ამიტომ მაგ გასათვალისწინებელია რამდენიმე დეტალი და მხოლოდ ამით არ უნდა შემოვისაზღვროთ. მაგრამ თქვენ გამომდინარე, რაც თქვენ ახლა მითხარით, აქ არის სხვა პრობლემა, რომელსაც თქვენ ახლა ამ შემთხვევაში გასაგებია თუმცა ხმის სიძლიერე გაინტერესებთ უფრო, მაგრამ არის სხვა დეტალი, რომელიც აუცილებლად გასათვალისწინებელია და გამოსასწორებელია რა. ამ პიროვნებას აქვს საგვარეულო წყევლად შემოკარგო. მოდის დედის მხრიდან. იმპულსიდან გამომდინარე, რაც თქვენ მითხარით, თუ ეს ნამდვილად სწორია ეს თქვენი ინფორმაცია, მოდის დედის მხრიდან გენეტიკური ხაზით და აქედან გამომდინარე აუცილებლად ეს საჭიროება მას გამოლოცვა.
სხვანაირად სამშობლოში მეტად გაუჭირდება, სამშობლოში და საგვარეულოში ეყოლება ფარული მტრები, აქ მეტი სირთულეები ექნება მას აუცილებლად. ეს არის შევს მე ხა დაუშვათ ვერ მიაღწევს წარმატებებს, ამას არ გულისხმობ, მაგრამ გაცილებით მეტი სირთულეების ბარიერების გადალახვით. და ამიტომ აქ პირველ რიგში გამოლოცვა კვეთებული ესაჭიროება მას ეს ერთი და მუდმივად ესაჭიროება კიდეს იმის გათვალისწინება, რომ არ უნდა ეცხოვროს საგვარეულო სახლში, სადაც ცხოვრობს დაუშვათ იქ ცხოვრობდა ბებია, ბაბუა, წინაპრები და შემდგომ. აქედანაც და ენერგოდაბინძურების საფრთხე მაღალია და ეს აუცილებლად გაითვალისწინოს. აი ეს არის პირველი რაც მოსაშორებელია, რომ უფრო უიღბლიანი და უფრო უკეთი იგრძნობს თავი და უფრო წარმატებული იყოს და სამშობლოში ნაკლებები პრობლემები შეექმნას, შეხება ხმის სიძლიერეს კი, რასაც ამბობთ იმას ვეთანხმები, ოღონდ უნდა გათვალისწინებული იქნას კიდევ სხვა ფაქტორები, ცეცხლის სტიქიის სიძლიერე, იანური ენერგიისა და კიდევ საგვარეულო ასე ვთქვათ ხაზი. მაშინ კი, მაშინ ეს სამივე თუ პოზიტიურია, მაშინ კი ეს ადამიანი შეიძლება კონდეს საოპერო ძალიან ძლიერი ხმა. არის ეს. გამარჯობათ, კიდე ყავს ტელემაყურებელი, გისმენთ, ბრძანეთ. გამარჯობათ. გამარჯობა, დაბადებული ვარ 1996 წლის 22 ივლისს. 22? ვერ გავიგე? 22 ივლისი. ივლისი, აჰა. დიახ. დიახ. ის ნახევარზე და მაინტერესებს, ანუ კირჩხიბი ვარ, ნუ წმინდა წყლის თუ არის ლომის ზოდიაქოს ნიშნებიც მაქვს თუ არა და ეხლა როგორი პერიოდია ჩემი ნიშანისთვის. აჰა. მოდით ასე ვთქვათ, ჯერთი თქვენ ხარ დაბადებული, ისე ცოტა ესეთ პორტრეტი რომ დავხატოთ, ვირთხის წელიწადში, ეს ერთი. ვირთხა არის ძალიან პრაგმატული, საოცრად ინტუიციური, ყველაფერი მეაქვს სახლში, ანუ სოროში. ეს დამახასიათებელი თვისება. ინტუიცია სარუჩივის რასაკვირველია კირჩხიბი. თქვენ ხართ ბოლო გრადუსში კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშნისა. ამიტომ ინტუიციური შეგრძნებების ელემენტი მათ შეიძლება სიზმრის სახით, შეიძლება ცხადში, გექნებათ აუცილებლად ვერთხიდანაც და კირჩხიბის ზეგავლენიდან. მაგრამ მოდით ესე ვთქვათ, რომ კი მივხვდეთ იმიტომ, რომ ზოდიაქოს ნიშანი ბოლო გრადუსია კირჩხიბისა, ამის და მიუხედავად თქვენ ხართ მესაზღვრე. ანუ ბოლო გრადუსი კირჩხიბისა ძალიან სუსტია. რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ შემომავალი პირველი გრადუსი ლომისა უფრო ძლიერზე გავლენას ახდენს ამ ადამიანს. მიუხედავად იმისა, რომ აი ზოდიაქოს ნიშანი შეიძლება ვთქვათ, რომ არის ბოლო გრადუსი კირჩხიბისა, ზეგავლენა ლომისა შეიძლება არანაკლები იყოს თქვენზე, ვიდრე თვით კირჩხიბისა, რატომ? იმიტომ რომ შემომავალი პირველი გრადუსი ლომისა უფრო ძლიერზე მოქმედებას ახდენს, ვიდრე ბოლო 30 გრადუსი კირჩხიბისა. ეს გავითვალისწინოთ, მაგრამ ის რომ თქვენ გეკნებათ ორივე ნიშნის თვისებები, ამას ყალი არ გაუვა. ამიტომ ეს უნდა კარგად გააგებინოთ თქვენს მეუღლეს, ან სასკვარულო პარტნიორს, რატომ? იმიტომ რომ ძალიან ხშირად უჭირთ ესეთ ადამიანებთან ურთიერთობა და ხშირად მეუბნებიან მე ესე რომ კაცო ვერ ვიგებ ხან ისეთია, ხან ასეთია ეს ადამიანი. და ახლა წარმოგიდგენთ, კირჩხიბი და ლომი აბსოლუტურად ანტიპოდები არიან, ძალიან განსხვავებული თვისებები აქვს. კირჩხიბი წყლის სტიქიას განეკუთვნება, ლომი ცეცხლის სტიქიას, ლომი აქტიური, ენერგიული, ამიტომ ზოგჯერ იქნებით ლომი ძალიან ინიციატივიანი, ძალიან აქტიური, ზოგჯერ ჰიპერაქტიურიც კი ადამიანისთვის. ლომისავით შეიძლება კონდეთ ძალაუფლებისადმი უტოლვა, ზოგჯერ ლომის ეგოიზმი, უყაერატობა, სულსტრაფობა, სიზარმაცეც კი შეიძლება გამოვლინდეს და უცებ მეორე წუთს გადადიხართ კირჩხიბის შრომის უნარიანობაში, ორგანიზებულობაში, დისციპლინაში, კირჩხიბის ინტუიციაში და ძალიან ძლიერ ღრმა ტრადიციულობაში. აი ესეთი რადიკალური განსხვავებები ყველასთვის შეიძლება არ იყოს გასაგები, მისაღები, რომ ხან ესეთი ხართ, ხან ესეთი. აი ეს არის სწორედ მესაზღვრე ნიშნების, ასე ვთქვათ, დამახასიათებელი თვისება. აქ არაფერი ცუდი ამაში ზოგადად არა, უბრალოდ ადამიანს ყველას არ აქვს ადეკვატური აღქმის უნარი ამისა. თორემ მე მაგალითად თუ მგეთხოვთ, მე მიმაჩნია, რომ მესაზღვრე ნიშნებს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი სხვებისგან განსხვავებით, რატო? იმიტომ რომ თქვენ თუ შეანო ერთმანეთში თუ კარგ შერწყმას გააკეთებთ ლომის აქტიურობისა, ორგანიზატორული მონაცემებისა, ლომის ოპტიმიზმისა, ლომის, მოდი ვთქვათ ასე, კეთილშობილებისა და მაღალი ინტელექტუალური პოტენციალისა და ამას თუ შეამზავებთ, კირჩხიბის მაგალითად ინტუიციასთან, კირჩხიბის ტრადიციულობასთან, კირჩხიბის ფულის ყაერათიან ხარჯვის უნართან, ორგანიზებულობასთან და შრომის უნარიანობასთან იდეალური კომბინაცია გამოვა. და იქნებით ძალიან ძლიერი. ხო, ამიტომ აი ეს არის თავარი, რომ თქვენში ის კი არ იყოს ანტაგონიზმი და მათ შორის ეროზული დაპირისპირება და ბრძოლა, რამაც შეიძლება მთლიანად ასე ვთქვათ,
ნერვული სისტემა საულო მდგომარეობაში ჩააგდოს, შეიძლება ესეც მოხდეს, თუ ადამიანი ვერ ხვდება რა ჭირს და რატოა ხან ესეთი და ხან ისეთი და ამათ შორის დაიწყოს ბრძოლა, ანუ ხან უყერათო ხარ, ხან ყაერათიან. როცა უყერათობასავლენ თქვენში ის კირჩხები, რომელიც არის ნერვიულობს, ღიზიანდება, ეს მას არ მოწონს. როცა ძალიან ყაერათიანი ხდებით, კირჩხებში გადმოდიხარ თქვენი ლომი ღიზიანდება. გესმით, ამიტომ ეს კი არ უნდა მოხდეს. პირიქით იპოვეთ მათ შორის შუალედური, ასე ვთქვათ, ზომიერად ხარჯეთ, ცოტა პრაგმატიზმი მიეცით, ოღონდ ცოტა ფანტაზიებით ლომისა დაუმატეთ ამას. აი რაღაცა ზომიერების წერტილი იპოვეთ, მაშინ ნახეთ როგორ იქნებით. გაცრევით უკეთესი წარმატებული და მეტად ასე ვთქვათ მისაღების საზოგადოებისთვის. კიდევ ყავს ტელემაყურებელი, გამარჯობათ, გისმენთ, ბრძანეთ, ეთერში ხართ. კარგი, მადლობა. გისმენთ, ეთერში ხართ. მოგესალმებით, ბატონო. გამარჯობათ. ესე იგი, მე მაინტერესებს 85 წლის 85 წელი გავიგე, მერე? პაუზა კი გვაქვს, მაგრამ პაუზას 85 წლის 3 მარტი. 3 მარტი. დიახ, და რა გაინტერესებთ კონკრეტულად? და 82 წლის 3 ივლისი. 3 ივლისი? მე-7 თვე? კი. მე-7 თვე. კარგით, ბატონო, აქ გეტყვით, რომ აქ იგივე სიტუაცია, რაც ჰქონდა ჩვენ ერთ-ერთ წინა ტელემაყურებელთან დაახლოებით. საქმე რაშია? საქმე იმაშია, რომ დასავლური კალენდრით იგივე დავუშვათ იქ 3 ივლისი და აი ეს თქვა ზოდიაქოს ნიშნები, ამ შემთხვევაში გვაქვს თევზებთან და კირჩხიბთან საქმე, ისინი არიან ერთმანეთთან ძალიან კარგ ურთიერთობებში, მათ პრობლემები არ აქვს, და აქედან გამომდინარე მსგავსება არის, მაგრამ პრობლემა აუცილებლად არის ამ ურთიერთობებში უკავშირდება აღმოსავლური ზოდიაქოს ნიშნების შეხამებას. აქაც არის 3 წელი განსხვავება. აქედან გამომდინარე ეს განსხვავება ზოგჯერ შექმნის დაძაბულობას. ეხლა ეს არ ნიშნავს, რომ როცა ვამბობ დაძაბულობა და ანტაგონიზმის სამწლიანი გინდა თუ არა, იქ უნდა იყოს რაღაცა სერიოზული კონფლიქტები და არ არის აუცილებელი, მაგრამ დაძაბულობა, ურთიერთგანსხვავებული შეხედულებები და რაღაც ზოგჯერ ამასთან დაკავშირებული კამათი ამ პრობლემები აუცილებლად წარმოიქმნება. ამიტომ დასავლური კალენდრიდან ურთიერთობა არის თქვენთვის საკმაოდ კარგი, აღმოსავლური კალენდრიდან არის მეტი დაძაბულობა პრობლემები, რაც ითხოვს ცოტა მეტი დიპლომატიის, თავდაჭერის, მოთმინების გამოვლენას, რათა საკამათო სიტუაციაში არ შეიქმნას, ასე ვთქვათ, რაღაც კონფლიქტი და უსიამობა. აი ეს გაითვალისწინეთ. კიდევ ყავს ტელემაყურებელი, აქტიურობს მაყურებელი, სასიამოვნოა, გისმენთ, ბრძანეთ, ეთერში ხართ. გამარჯობათ. გამარჯობათ. შეკითხვა მაქვს თუ შეიძლება ესეთი. ახალგაზრდა არის, ბავშვი სკოლას ამთავრებს. არის ვერძი, დაბადებული არის 9 წელიწადში, 2003 წელს არის დაბადებული და პირადი ჰოროსკოპის მიხედვით დაახლოებით რაც ვიცი, ეს არის რომ შავი და თეთრი მთვარე ყავს ვერძში, მერკურიც ვერძში ყავს და აღმავალი კვანძი არის ტყუპებში. მე მაინტერესებს აი რა შეიძლება, რა სპეციალობით შეიძლება წავიდეს და რა არის მისთვის წარმატება. თქვენ ხო არ იცით, სად არის მისი იუპიტერი? იუპიტერი არის ლომში თუ არ ვწდები. ხო, აი მან არ უნდა შევწდეთ ჩვენ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ასტროლოგია. მე მგონი რომ ლომშია 90%-ით ეგრევე. ხო, ნუ ასტროლოგია მოითხოვს სიზუსტეს, დავიწყოთ აქედან. ამიტომ არ ვიცი რა სიზუსტის კრიტერიუმი თქვენი ინფორმაციისა, უბრალოდ იქიდან გამომდინარე, რასაც მეუბნებით. მე შემიძლია გითხვათ, რომ წარმატების ფაქტორები მისი უკავშირდება თეატრს, დავიწყოთ აქედან. თეატრის სფეროში შეიძლება ძალიან კარგად წარმოაჩინოს მან თავი და საერთოდ ხელოვნების ფართო სპექტრში. ეს ერთი, თუმცა ხელოვნების სფეროში ეყოლება აუცილებლად ფარული მტრებიც, მაგრამ მხარდამჭერები და წარმატების ფაქტორებიც უფრო მეტია. ეს გავითვალისწინოთ, ამიტომ ხელოვნება, უფრო მეტიც ხელოვნებაში არ მარტო ის, რომ თვითონ არის ხელოვანი, არამედ შეიძლება იყოს ხელმძღვანელი პირი. ხელოვნების რაიმე სფეროში და უშუალოდ ადმინისტრაციული წარმომადგენელი და ასე შემდგომ, ამ ფორმითაც შემდგომ საკომუნიკაციო სისტემა აუცილებლად ტურისტული ორგანიზაციები და ამასთან ერთად ესე იგი ჟურნალისტიკა, რადიო, ტელევიზია, პრესა, სარეკლამო საგამომცემლო ინდუსტრია ძალიან კარგია ტურიზმთან ერთად, როგორც ამშვენ. პროფესიონალური დიპლომატია მისაღებია მისთვის. ასევე ძალიან კარგი იქნება ისეთ სფეროში, როგორც არის კომპიუტერული ტექნოლოგიები, პროგრამული სისტემები, ინტერნეტ სფეროს ბიზნესი ან შემოქმედება და კიდევ ერთი დეტალი, ერთ-ერთ ასეთ პიროვნებას, რომელსაც ეს ცენტროსი იუპიტერი ჰქონდა თუ ის მართლა ლომშია,
მე მას უთხარი, მაგრამ იმას ჰქონდა ლომში და მე-9 სახლში, მე-9 სახლი უცხოეთია და მე უთხარი რომ უცხოეთში თუ მოხვდები, კარგი იქნება თუ მიაქციო ყურადღებას კომერციულ, ასე ვთქვათ, გადაზიდვებს. აი ეს სფეროც იქნება წარმატებული, სხვათა მინდა გითხრათ რომ გავიდა 4 წელიწადი და აი ახლა ხან დამიკავშირდა და მითხრა რომ დაარსა თავისი ფირმა ამერიკაში, რომელიც სწორედ კომერციულ თვერძიდვებს ემსახურება და ძალიან კარგად მისდევს საქმე. ნუ აი ამიტომ ესეთი სფეროც კი მისთვის მისაღები იქნება და საკმაოდ კარგი და წარმატებული. მაგრამ რადგან ჩვენ გავნიშნეთ რომ თუ თქვენ როგორ ზუსტად იცით ეს ინფორმაცია შავი და თეთრი მთვარე გვერდი იმყოფება ვერტში, ესე იგი ამ პიროვნება ზოგჯერ ექნება აღრევა შავის და თეთრთან. ამიტომ ყოველთვის უნდა დასვას კითხვა, მე რომ ამას ვიტყვი ან გავაკეთებ, ხوار მოუტანს ეს ვინმეს, მათ შორის ჩემს თავშენ გონგრევას უსიამოვნებას კონფლიქტს. ანუ აქ აუცილებლად უნდა განაცალკევოს ამ გზით შავი თეთრისგან, იმიტომ რომ ზოგჯერ უნდა კარგი და გამოუვა ცუდად. და თვითონ ვერ მეხდება რატო და მით უმეტეს რადგან შემთვარე ვერძი ზოდიაკოში და ვერძი ძალიან ფეთქებადია და ზოგჯერ საოცრად აგრესიულია, აქედან გამომდინარე ეს ყოველთვის უნდა კონდეს წინა პლანზე ეს ფრაზა, რომ მაშინ შეიძლება თუ ეს არ ეკნა უკონტროლო ემოციების გამოხატვამ შეიძლება არაერთი კონფლიქტი და უსიამოვნება შეუქმნას შემდგომას. აი ესეც გავითვალისწინოთ აქედან გამომდინარე. თუმცა ინფორმაცია სკოლა უნდა კონდეს ზუსტი, იმიტომ რომ თქვენ ამბობთ მგონი, მაგრამ აი იქნება არ არის იუპიტერი ლომში და შეიძლება ქალწულშია. ეს უკვე სხვა ინფორმაციას გაითვალისწინეთ, მაგრამ იქიდან რაც მომაწოდეთ, აი ეს ინფორმაცია სწორედ ესეთია. კიდე ყავს ტელემაყურებელი ეთერში, გამარჯობათ, გისმენთ, ბრძანეთ. ეთერში ხართ. გამარჯობათ. გისმენთ, გისმენთ. ბატონო, ესეთი კითხვა მაქვს, მყავს 2 შვილი და გლანდების ოპერაციის გაკეთებას გეგმავ და მაინტერესებს ოპერაციისთვის ხელსაყრელი პერიოდი, როდის მირჩევს, ანუ როა გართულებები და ესე შემდეგ რა გამოიწვიოს. 2011 წლის 22 მარტი დაბადების თარიღი და 2013 წლის 18 აპრილი. ეხლა მე გეტყვით ასე, მოდით ესე ვთქვათ, ეხლა მე ახლა ასე ზეპირად ვერ გეტყვით, ეს გამოსათვლელია. თქვენ ჩვენ ოპერატორთან დარეკავთ გადაცემის შემდგომ, ის მოგაწვდით, იმიტომ მე არ მაქვს ხა უფლება ტელეფონების მოწოდებისა, ის მოგაწვდით ჩვენ ტელეფონის ნომერს, საკონტაქტო ტელეფონის შეგვეხმიანებით, ამ ინფორმაციას დაგვიტოვებთ და ეს არის ცოტა უკვე ისეთ სამუშაო, მე უნდა დავждდეთ, ცოტა ვნახო ყველაფერი, დავწონო, ვნახო რა პერიოდებია. უბრალოდ ერთ რამეს გეტყვით აქედან ახლა რაც შემიძლია გითხრათ, რომ კარგი იქნებოდა უფრო მეტად, რომ ეს ცოტა ადრე განხორციელებული იყო ეს ოპერაცია გლანდებზე, რატომ რომ გლანდები ყელის სარე უკავშირდება პლანეტო ვენერას. ვენერა თქვენ მოგეხსენებათ მართავს 2 ზოდიაქოს ნიშანს კუროს და სასწორს და სწორედ უკვე ზეგიდან მზეც და მერკური შედის სასწორი ზოდიაქოში, ანუ ვენერას სამფლობელოში და თანდათან ასე ვთქვათ იწყებს დასუსტებას ისეთ ზონებისა და გაძლიერებას მათი მოქმედებისა, როგორც არის სხვა შორის აი ყელის არე. ანუ გაძლიერება ამ შემთხვევაში რას გულისხმობს, ზედმეტად მგზნობი არ ხდება ეს ორგანო. ამიტომ ოპერაციისთვის უკვე ნაკლებად ასე ვთქვათ წარმატებული პერიოდი დგება, მაგრამ ის კვირა კიდევ მეტნაკლებად ასე ვთქვათ შეიძლება ჩვენ გამოვიყენოთ. მოდით ესე ვთქვათ, მე რამდენადაც მახსოვს ახლა ხუთშაბათი უკვე მთვარი შედის კუროში, ხუთშაბათს სამშაბათი გამოირიცხა, იმიტომ რომ სამსმთვარეობას ეს ოპერაცია არ უნდა გაკეთდეს. ხუთშაბათი პარასკევი თავისთავად გამოირიცხება, იმიტომ რომ კუროში ზის მთვარე და კურო სწორედ ასუსტებს კიდე მეტად ამ სისტემას. ამიტომ შეგვეხმიანეთ, მოდით აუცილებლად და ჩვენ აქ ზედმიწევნით უნდა ყველა ამ ნიუანსების გათვალისწინებით დაგიანგარიშებთ, გეტყვით და ზუსტად გეტყვით. რა პერიოდში და რომელ დღეებში აუჯობესია ოპერაციის ჩატარება, რომ არ შევცდეთ, იმიტომ რომ მეორე შემდეგ კვირაში არის გარკვეული წყალქვეშა ნეგატიური დინებები და დღეები, რომელმაც შეიძლება გაართულონ ესეთ სახის ოპერაცია და ამიტომ აქ რო ახლა ბავშვები არ დავაზიანოთ, ამიტომ მოდით ზუსტად დაგვირეკეთ, ზუსტად დაგიანგარიშებთ და ზუსტად გეტყვით. რა პერიოდი, ყოველ შემთხვევაში სამშაბათი რომ უნდა გამოირიცხოს, ეს ვიცი და მაღალი ალბათობით ხუთშაბათი და პარასკევიც. დარჩენ დღეებს გეტყვით. ყავს კიდევ ტელემაყურებელი, გამარჯობათ, გისმენთ, ეთერში ხართ, ბრძანეთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. გისმენთ. ბატონო მიხეილ. დიახ. კითხვა მაქვს თქვენთან. მაინტერესებს ჩემი გოგონა არის დაბადებული 93 წლის 9 მაისს. დიახ. 12-დან პირველის ნახევრამდე კვირა დღეს არის მამალი. ხო და წასვლა უნდა ამერიკაში სწავლის, აქ დაამთავრა აკადემია, კიდევ უნდა ხელოვნების სკოლაში წასვლა და მაიამის ხელოვნების სკოლაა და გაუმართლებს თუ არა იქ.
დასწრეთქვით და კიდევ ერთი რომ ეხლა ოქტომბრის შუა რიცხვებში ესე 11-დან მიდის მალტაზე როგორც ტურისტი და თუზი პერიოდი ხო არ არის. ოქტომბრის რა რიცხვებში? 11-დან 18-ის ჩათვლით. კი ბატონო. არა, ესეთი ტურისტული მოგზაურობა ამ პერიოდში არ იქნება ცუდი, პირიქით ძალიან ნასიავნები დარჩება და იქნება მთლიანობაში კმაყოფილი. უბრალოდ ერთი რამ დეტალი აღვნიშნოთ, რომ კურუა და არის მამლის წელიწადში, მამლებს საერთოდ უყვართ მოგზაურობა. მინდა ესეც გითხრათ, რომ მომავალი წელი მამლისთვის უკეთესია. ძალიან კარგი იქნება საერთოდ უცხოეთი უკვე დეკემბრიდან მთელი წლის განმავლობაში, შემდეგი მთელი წლის განმავლობაში, ხო? ამიტომ კარგი იქნება თუ ის ასე დაამთხვევს. მოდით ვთქვათ ასე უკვე დეკემბრიდან შემდეგი ერთი წლის განმავლობაში მისთვის იქნება აი რომელი კარგი პერიოდები, ამასაც გეტყვით. ნუ მაგალითად თუნდაც აი დეკემბრის 20 რიცხვის შემდგომ 20 იანვრამდე კარგი ზონაა. შემდგომ მაგალითად იგივე თუნდაც თებერვლის 20 რიცხვიდან 20 მარტამდე კარგი ზონა ასევე. ყოველ შემთხვევაში გამოიყენოს, იმიტომ რომ მომავალი წელი არის უცხოეთის წელი, წარმატების უცხოეთში წარმატების წელი და დეკემბრიდან უკვე გაიხსნება ეს ფანჯარა უცხოეთში, რომელიც მთელი წელი იქნება ძალიან აქტუალური და ძალიან წარმატების მომტანი, ამიტომ კი შეუძლია ეს გამოიყენოს, თავისი ნიჭი უნარი საქართველოში სამწუხაროდ არ ფასდება. ხელოვანი ადამიანების მით უმეტეს ნიჭი უნარი და სხვა ადამიანებისა სათანადოდ, ამიტომ კი ბატონო ამ შემთხვევაში ახლა მე რო უთხრა რომ არა გინდა თუ არა საქართველოში დარჩე და ვიცით აგ რა დღეში არიან ხელოვანი ადამიანები და როგორ ფასდებათ ახალგაზრდა თაობისას თქვა პერსპექტივა აქედან გამომდინარე ვერ გეტყვით ნამდვილად ამას უბრალოდ ახლა აი რამდენად არის ამერიკა მისთვის უკეთესი და არა მაგალითად იტალია აი ამას ახლა ვერ გეტყვით პირადი ჰოროსკოპის გარეშე ესეც მნიშვნელოვანი ნიუანსია მაგრამ თუ უნდა ამერიკა კი ბატონო მომავალი წელი მისია დეკემბრიდან უკვე მთელი წლის შემდეგი წლის განმავლობაში შეუძლია ძალიან აქტიურად წარმართოს იქ და შესაძლებლობებიც ექნება საკმაოდ კარგი მე უსურვებ მას წარმატებებს კიდევ ყავს ტელემაყურებელი გამარჯობათ გისმენთ ბრძანეთ ეთერში ხართ გამარჯობათ გამარჯობა ბრძანეთ შემოკარგო კატის ოლში ვარ დაბადებული 75 წლის პირველ ესე იგი მოფერება გიყვართ როგორც კატებს ტრადიციულად მაინტერესებს ჩემი კარიერული წინსვლა როგორი იქნება ეს დასავლური ზოდიაქოს ნიშანი რომელია კატა გავიგეს აღმოსავლური და დასავლური თაგვი არა თაგვი თქვენ ესე იგი თქვენ მითხარით კატის წელიწადში ხართ დაბადებული ხო სწორია თევზი აი ეს თევზები ესე იგი კატის წელიწადში თევზები კი ბატონო და რა გაინტერესებთ კარიერული წინსვლა ეს წელი როგორი იქნება საერთოდ ოჯახური მდგომარეობა აჰა ჩემო კარგო თევზებო აგიხსნეთ ყველასთვის ალბათ საინტერესო იქნება მთავარი ორი კანდიდატი ჩვენ ყავს საარჩევნო თევზები ხო ამიტომ ახლა თევზებისთვის ძალიან კარგი პერიოდი გახსოვთ მე კიდე გითხარით წლის დასაწყისიდან თევზებს ექნებათ სასკეტო პერსპექტივები მოიყვანე მაგალითი კახი კალაძე რომელიც იყო მთავარი კანდიდატი მერობისა და გაემარჯვა კიდეც ახლა კიდევ ამბობ სალომე ზურაბაშვილი გრიგოლ ვაშაძე თევზები არიან ყველაზე მეტი შანსები მათ აქვთ მაგრამ ნუ ალბათ სალომეს ცოტა უფრო მეტი ამიტომ მომავალი პრეზიდენტი ალბათ გვეყოლება თევზებს ახლა კარგი პერიოდი აქვს. როგორ მოასწარით ჩემო კარგებო? მოასწარით 4 მაისამდე. რატო? იმიტომ რომ 4 მაისიდან შავი მთვარე დატოვებს უკვე მერწყული ზოდიაქოს და გადავა თქვენ ზოდიაქოში თევზებში. და შემდგომ უკვე წლის ბოლომდე თევზებს ექნებათ მეტი ცდუნებები, ცოტა სირთულეები, პრობლემები, შეიძლება შინაგანი ფსიქოლოგიური, მათ შორის პრობლემები, ამიტომ ძირითადი საკითხები, ძირითადი ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ფაქტორები ეცადეთ აი ახლა 4 მაისამდე აი ახლა ამ პერიოდიდან 4 მაისამდე გადაწყვიტოთ. აქ დაიბევეთ ის ძირითადი შანსები, წარმატებები, ის საძირკველი ჩადეთ, რომელიც უკვე მე 4 მაისიდან წლის ბოლომდე მოგცემთ უფრო მშვიდად და სტაბილურად სუნთქვის ცხოვრების საშუალებას. სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო დასრულდა, 1 საათმა გაერბინა. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის, ინტენსიური იყო თქვენი ასე ვთქვათ ყურადღება, თქვენი პატივისცემა, მადლობას მოგახსენებთ ამისთვის. გისურვებთ ყველას წარმატებებს, წინსვლას, იღბალს, ბარაკას ყოველ შემთხვევაში პირველში ეს არის მნიშვნელოვანი დღესდღეობით და მე იმედი მაქვს რომ ჩვენ უკვე გავაგრძელებთ ურთიერთობებს კვირას გვექნება ტრადიციული გადაცემა ვსკოები გვავსტობენ შემდეგ პარასკევს უკვე გვეყოლება სტუმარი ვისაუბრებთ მასთან და ასე შემდგომ ერთმანეთს მოვიფერებით და ასე თანდათან მე მგონი საინტერესო თქვენთვისაც და ჩემთვისაც ინფორმაციას მივაწვით ერთმანეთს და ამით ვიქნებით ბედნიერები დიდი მადლობა ყურადღებისათვის